Mars utmobte terse, sagaro sakvita ministri David Zalkaliani pasukhob chvens kitkhobs, mogesalmebit baton David, madlob gadatsebashi monatseleobistvis. Chveni soplios kuradgeba mikseuliqo randomime dghis tsin miuheni saertashoriso konferentsiis misamartit, sadats tkuens imqopebodit premier Garibashulis metaurobit, randomda tsarmatebit gamoiqena sakartvelo miuhenis platforma, imistvis ro kidev ertkhel gagozhgherebina chveni evropuli da evroatlantikuri alianshis tsrafis survele. Მოგესალმებით, დიახ, მართლაც წლევანდელი მიუნხენის უსაფრთხოების კონფერენცია აბსოლუტურად უჩვეულო გარემოში და შეიძლება ითქვას, რომ განსაკუთრებული დაძაბულობის ფონზე მიმდინარეობდა, მხედველობაში მაქვს უკრაინის გარშემო შექმნილი კრიზისი და გასაკვირი არ არის, რომ მთლიანად მსოფლიო თანამეგობრობის ყურადღება და მათ შორის მიუნხენის უსაფრთხოების, სადაც იყვნენ წარმოდგენილი მსოფლიოს ლიდერები, საგარეო საქმეთა მინისტრები, სწორედ მსჯელობდნენ იმაზე, თუ როგორ უნდა იყოს თავიდან აცილებული უმძიმესი განვითარების სცენარი. Როდესაც ასეთი დაძაბული ფონი არის, ბუნებრივია, და როდესაც ფოკუსი არის ერთ ქვეყანაზე და ამ კრიზისულ სიტუაციის გამოხტვის გზებზე, ბუნებრივია, ჩვენთვისაც მნიშვნელოვანი იყო, რომ ჩვენი ხმა, ჩვენი პოზიცია, მკაფიო პოზიცია, იგივე ჩვენს ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციასთან დაკავშირებით, იგივე ჩვენს სამშვიდობო ინიციატივებთან მიმართებაში, სამხრეთ კავკასიაში საქართველოს როლის და ფუნქციის უკეთ წარმოჩენის თვალსაზრისით ყოფილიყო მაქსიმალურად გამოყენებული და ფიქრობ, რომ ჩვენმა დელეგაციამ პრემიერ-მინისტრის მეთაურობით ძალიან წარმატებით გაართვა ამას თავი და კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ, რომ როდესაც მთლიანად მთელი კონფერენციის აქცენტი იყო უკრაინაზე გადატანილი, მიუხედავად ამისა, ცალკე პანელური დისკუსია დაეთმო სამხრეთ კავკასიას, საქართველოს და ჩვენ ქონდა შესაძლებლობა, რომ სწორედ ამ დისკუსიის ფარგლებში, რომელიც ასევე ძალიან წარმოადგენლობით იყო, მას ესწრებოდა ეუთოს გენერალური მდივანი, მსოფლიო ბანკის პრეზიდენტი, ასევე ევროკავშირის წარმომადგენლები, იყვნენ ასევე სხვადასხვა გავლენიანი საერთაშორისო ორგანიზაციის წარმომადგენლები და აი ამ ესე წარმომადგენლობით აუდიტორიაში ჩვენ ვისაუბრეთ საქართველოს პრემიერ-მინისტრის ინიციატივაზე სამშვიდობო კავკასიის შესახებ, იმაზე, თუ რა მედიაციის პროცესი გაწია საქართველომ და საერთოდ შევეცადეთ, რომ ჩვენი ქვეყნის ფუნქცია და როლი წამოგვეწია, რადგან ეს არის სწორედ ის, რაც გვაძლევს საშუალებას, რომ მინიმუმამდე დავიყვანოთ ის საფრთხეები, რომლის წინაშეც ჩვენი ქვეყანა დგას და ამით გავზარდოთ საქართველოს მიმზიდველობა. ჩვენი შეფასების მიუხედავად, ჩართულობის როლი იყოს რა შეიძლება. ალბათ თქვენ საქმის კურსში ხართ, რომ საქართველოში სულ სხვა ახმა ქონდა პოლიტიკურ ოპოზიციას თქვენს ოპონენტებს და ერთ-ერთი საკითხი, რომელზედაც ისინი აკეთებენ განცხადებას, ანუ აქცენტს, ზელენსკის განცხადებას გულისხმობენ, აი მოვიყვან მე მაყურებელმაც, რა ვიცოდა და თქვენი კომენტარები და მაინტერესებს ამაზე. მე მადლიერი ვარ ყველა იმ ქვეყნებს, რომლებიც დღეს მხარს უჭერენ უკრაინას სიტყვითაც, დეკლარაციებითაც და კონკრეტული დახმარებითაც, მათი ვინც დღეს არის ჩვენს მხარეს, სიმართლესა და საერთაშორისო სამართლის მხარეს, კონკრეტულად არ გასახელებთ, არ მინდა რომ ზოგიერთ სხვა ქვეყანას შერცხვეს, ეს მათი საქმეა, მათი კარმა და ეს მათ სინდის. აი ოპონენტები მიიჩნევენ, რომ ამ ქვეყნებს შორის შესაძლოა ზელენსკი საქართველოს ეგულისხმოს. დიახ, ეს ჩვენს ოპონენტებს უნდა შერცხვეთ, რომ ასეთ ტიპის განცხადებებს აკეთებენ და მათ სინდისე იყოს, რომ ეს არის იაფასიანი მანიპულაცია, რადგან საზოგადოებამ ძალიან კარგად იხილა, რომ იქ, როდესაც მე შევხვდი უკრაინის საგარეო საქმეთა მინისტრ დმიტრო კულებას, ამ შეხვედრაზე მან ძალიან კაფიოდ მადლობა გადაგვიხადა საქართველოს ხელისუფლებას, მთავრობას და ქართველ ხალხს იმ მხარდაჭერისა და სოლიდარობისთვის, რომელიც ჩვენ ამ მათთვის ურთულეს პერიოდში გამოხატეთ. ეს რომ ასე არის, თქვენ შეგიძლიათ იხილოთ უკრაინის საგარეო საქმეთა სამინისტროს ოფიციალური განცხადება, რომელიც ამ შეხვედრის შემდეგ გავრცელდა. და რაზეა საუბარი, რომ ჩვენი ოპონენტები ამით სპეკულირებენ? მათი სირცხვილია ეს, პირველ რიგში მათი სირცხვილია, რომ ასეთ იაფასიან სპეკულაციებს მიმართავენ. თუნდაც დღევანდელი, ალბათ საზოგადოება, მე მგონი, იხილა თქვენი არხის საშუალებები და სხვა მედია საშუალებებში გამოქვეყნდა ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის ენტონი ბლინკერის ერთგვარი შემაჯამებელი, სადაც თქვენი ციტატა არის მოყვანილი, მე მოვწავიდი თავში, ნებისმიერი ქვეყნის სუვერენიტეტის საფრთხის შექმნა სრულიად მიუღებელია. ანუ ერთ-ერთი არგუმენტია თქვენი ოპონენტებისთვის საპასუხოდ.
argumente că era pactia, este pactia, să dați Americii, șerteful, statele, sahemcipom, divani, schwa, mocau și recuecneptan, iertat, mas, mocau, ceeni ganscha de bebida, sagare, sahartul, să esco, ceeni ganscha de bara, mecuecni sahelit saubro. Dar Isrom, ceen, solidarul de bivar, ucrainis, escom, concretul, sahmit, ganscha de bebit, igue premier-ministris ganscha de bebit, ceeni ganscha de bebit, sahartul, prezidentis ganscha de bebit, parlamentare bis ganscha de bebit, escom, aris, da, da, stu revolita, ide urtul ambob. Madloba, gada mihada, Ucraina, sagar, sakmeta ministma, apium harda ceristuis, da, e, șemdec, ucue, Ucraina, sagar, sakmeta saministrus, oficial urganska de bașiaris, camu, cu ecne bulganska de bașiaris, romelic, am șehuedra, ședegat, mohu, am șehuedra, am șehuedra, am șehuedra, am Cine da deba? Ratkma, da, memkonda, sakma, utkhangzlivi, sadze, methans, visaubre, ce sunt Ucraine, colega asta, bunebrivia, ce sunt visaubre, im zime gamot stile baze, romeli, sakartolos konda, da, im ședegebze, romeli, ce sunt makwehanam, sakutar tauze, istnia, oriata, zvațlis, rusuli, ocupații, șemdeg, da. Ucraina mzgaus situația și mzgaus gare moi bași în cope ba amjama zalian beuri paralele biada sa zuga doba argat hedaus am paralele bsta ce nu isa ubretima ze tu rogor rameto de bida raher hebit unda ședzlos Ucraina da aram hodot Ucraina tliana telma civilizabul ma sa zuga doba situații zunzi mesi scenarit ganui tare bada omistaui da nacile bi șesa zleblo bebze sa ubrobdita maciori zrana bije bi unda gada idiota și orsot aname gobrobi spridan ce ni mocau și rebis fricani. Salian, didi, mă duc să agarez să acumetam niște David Zalcalian sau Brobda, pirta pireterșim.